დღეს ამერიკის შეერთებული შტატების უგანასკნელი დღეა. ხვალგი კაცობრიობის უგანასკნელი საათი. ვარსკვლავებიდან ისე გამოვჩნდებით, როგორც პაწაწინა გვამლის ღრუბელი. დედამიწა ჩემს თვალწინ იმსხვრევა. ამ უზარმაზარი ვულკანის მიერ წარმოქმნილი გიგანტური ფერფლის ღრუბელი ჯერ ვეგას ჩაყლაბავს, შემდეგ სენტ-ლუის, შემდეგ ჩიკაგოს და ბოლოს ვაშინგტონსაც სიბნელე დაფარავს. ეს კაცი გიჟია არა? არა მგონია. სასაცილოა ნახევარი საათი გავიდა. ის შეშლილია. გაჩომდე. ნო, ტელეფონი მომეცე. мама, ეს რა იყო? არაფერი. არაფერი. დამბურძგლა ხალხო. ნედავ ხედავდეთ ახლა რას ვუყურებ ხალხო. ნედავ ჩემთან ერთად აქ იყოთ. მიდი პატარავ. ყოველთვის გახსოვდეთ მეგობრებო, ეს პირველად ჩარლისგან გაიგეთ.